Ricardo, Oriol Romeu, და იწყო თავისი გუნდის მორიგი ერიში და ისე ფრანსისკო რომანი მაკარიძე გამოდის კარიდან თავის საჯარიმო დატოვა ძლიერი დაფნით ზავის წინ. თავის კარში გაიტანა სასწაული გოლი. სასწაული გოლი ნახეთ ასეთი რამ კურიოზებში 1-6. შეცვლაზე შემოსული ინიგო მარტინესი გატანილი გოლის ავტორი 52 წუთზე. ნუ გიმიციცოს უკვე დღევანდელი შეხვედრა. ასეთ რამეს ალბათ ის ჩოულებრივ შეხვედრაში ძნელა თუ გააკეთებდა. ფეხბურთელი და საგოლე გადაცემის ავტორად თამამად შეგვიძლია მაკარიძე მოუნათლოთ. დეხია გამოსული იყო 1-6. ძალიან საინტერესო ეპიზოდი. ინიგო მარტინესი ავტოგოლის ავტორი.